მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი თემა იქნება VPN-ები და ეს ვიდეო გაკვეთილები, ისე ვთქვათ, VPN-ს რაც შეეხება რამდენიმე ვიდეო გაკვეთილისაგან შედგება. დღეს გვაქვს პირველი ვიდეო გაკვეთილი და დავიწყოთ მოკლედ. ყველა ჩემი ვიდეო გაკვეთილი ატარებს მხოლოდ სასწავლო ხასიათს და კიბერ დანაშაული ისჯება კანონით. კონფიდენციალურობის დაცვის საკმაოდ ბევრი სისტემა არსებობს, მაგალითად ეს არის Tor, ჯონდონიმი, SSH ტუნელი, proxy სერვერები, Freenet, L2P და VPN-ი. ამათგან ყველაზე ესე ვთქვათ, ერთ-ერთ ყველაზე მარტივად გამოსაყენებელ მომსახურებად ითვლება VPN. თუმცა იგი სხვებთან შედარებით უფრო ადვილია გასატეხად სერიოზული მოწინააღმდეგის მიერ. როგორც ახლა აი ამ ფოტოზე არის ნაჩვენები, ერთ მხარეს გააქვთ ეგრეთ წოდებული VPN კლიენტი, ამ შემთხვევაში ჩვენ და მეორე მხარეს არის ეგრეთ წოდებული თქვათ ბოლო კვანძი, იგივე end node. VPN-ის გარეთ გამომავალი სერვერი. VPN-ი ქმნის ეგრეთ წოდებულ დაშიფრულ გვირაბს კლიენტიდან ბოლო კვანძამდე. მარტივად რომ ვთქვათ, მონაცემების დაშიფრვა ხდება კლიენტის მიერ. შემდეგ ეს მონაცემები გადაიცემა VPN სერვერზე, სადაც ხდება მათი გაშიფრვა და გაგზავნა destination მისამართზე, დანიშნულების მისამართზე. VPN-ის გამოყენების რამდენიმე საშუალება არსებობს და უმარტივესია რომ VPN კლიენტი დააყენოთ ოპერაციულ სისტემაზე, ამ შემთხვევაში თქვენს კომპიუტერზე. არსებობს უამრავი ასეთი კლიენტ პროგრამა, რომელიც არა მარტო კომპიუტერზე, არამედ მობილურ ტელეფონებზეც დგება და მეორე გზა არის რომ გამოიყენოთ VPN როუტერი. ამ ნახატიდან ხედავთ რომ კომპიუტერები ქსელის საშუალებით არიან მიერთებული როუტერთან. როუტერი VPN-თან მიერთებული ამ შემთხვევაში ინტერნეტთან. შესაბამისად, როუტერზე დგას სერვერი, რომელიც დაშიფრულ კავშირს გაგზავნის VPN-ის ნოუდზე. მაგალითად DWRT-ს მოხვება ასეთი სერვერი. პრინციპი კი მდგომარეობს იმაში, რომ ქსელში მონაცემები დაუშიფრავად მოძრაობენ, მაგრამ როგორც კი როუტერში მოხდება მათი მონაცემების დაშიფრვა და მათი გარეთ VPN-ის საშუალებით გაგზავნა. შეგიძლიათ ისე გააკეთოთ, რომ მხოლოდ ერთ პორტში შემომავალი ინფორმაციის გაგზავნა მოხდეს VPN-ით, მაგალითად, Wi-Fi-ით შემომავალი ინფორმაციის გაგზავნა მოხდეს VPN-ის საშუალებით. ბოლოს VPN-ი შეიძლება დააყენოთ ვირტუალურ მანქანაზე და მისი გავლით მოხდეს ეს კავშირი, ან დააყენოთ როუტერის OS-ი, სისტემა ვირტუალურ მანქანაზე, რომელზეც გექნებათ დაყენებული VPN-ი. შეიძლება დაგებადოთ კითხვა, რა საჭიროა ეს ყველაფერი. საქმე ის არის, რომ ასეთი მეთოდით შესაძლებელია VPN-ების ერთმანეთში ჩასმა, იგივე embed VPN-ები და სხვადასხვა VPN-ისათვის სხვადასხვა გამომავალი კვანძის განსაზღვრაც ცხადია, ბევრად გაურთულეს მოთხოვთვალე მხარეს ინფორმაციის დაჭერას, მაგრამ ასევე გაართულებს თქვენ სისტემასაც. გაითვალისწინეთ, რომ VPN-ი დაშიფრავს ინფორმაციას მხოლოდ თქვენსა და VPN-ს შორის. როგორც კი ინფორმაცია გასცდება VPN სერვერს, ეს ინფორმაცია აღარ იქნება დაშიფრული და თუ ინფორმაცია, რომელსაც აგზავნით, არ არის დაშიფრული სხვა პროცესის მიერ, მაგალითად SSL-ის მიერ, ან თქვათ, იყენებდეთ TLS ელფოსტისთვის ან SSH დისტანციური თქვათ კავშირისთვის, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ VPN-ი არ არის end-to-end encryption-ი, დაშიფრვა, ის დაშიფრავს მონაცემებს, ინფორმაციას მხოლოდ თქვენს კომპიუტერსა და VPN სერვერს შორის. უპირველეს ყოვლისა, ზოგადად ხალხს და ჰაკერებს, რომელიც ქსელში უყურებენ თქვენს მონაცემებს, არ შეუძლიათ მონაცემების წაკითხვა, ვერ ახერხებენ კავშირში პაკეტების ჩასმას და man-in-the-middle შეტევის განხორციელებას. თქვენი ინტერნეტ მომწოდებელი ვერ გაიგებს, რა არის თქვენი ინფორმაციის საბოლოო destination დანიშნულების სერვერი, მათ მხოლოდ ეცოდინებათ, რომ ინფორმაციას აგზავნით VPN სერვერზე. ამის შემდეგ რა ხდება, მათ ამის შესახებ არ იციან. შესაბამისად, როცა მასობრივი პასიური თვართვალი ხორციელდება, მოთხოვთვალე მხარე ვერ ახერხებს ამ შემთხვევაში თქვენი კავშირის მონიტორინგს და გაგებას, რომელ ვებსაიტს უერთდებით.
თუმცა თუ უფრო აქტიურ თვალთვალზე გადავლენ, შეძლებენ ამის გაგებას ანალიზის სხვადასხვა მეთოდებით, მაგრამ ამას დრო და რესურსი სჭირდება და მულთვალთვალისათვის არ არის ადვილი ამ რესურსების გამოყოფა, თუ მართლა სერიოზულ სამიზნეს არ წარმოადგენთ. VPN-ის საშუალებით გვერდწაულით გეოგრაფიულ შეზღუდვებს და ცენზურას, მაგალითად, თქვათ, რაიმე ვებგვერდი თუ არის, თქვათ, დაბლოკილი, თქვათ, ჩინეთში და არ არის ხელმისაწვდომი ჩინეთიდან, მაგრამ VPN-ით თუ შეუერთდებით სერვერს ჩინეთის გარეთ და შემდეგ გადახვალთ, თქვათ, ამ თქვენ სასურველ ვებგვერდზე, მისი შეკთავსის ნახვა შეძლებთ. ჩინეთის მთავრობამ დაიწყო VPN-ების დაბლოკვაც და შესაბამისად ასეთ მეთოდს პირდაპირ ვერ გამოიყენებთ ჩინეთში და ცოტა მოგვიანებით ვნახავთ იმასაც, თუ როგორ უნდა ავაროთ გვერდი ასე დაბლოკვებს. VPN-ის გამოყენების დროს დანიშნულების ანუ destination server-საც არ შეუძლია თქვენი მდებარეობის გარკვევა, რადგან ისინი მხოლოდ VPN სერვერის გამომავალ IP მისამართს ხედავენ. და რადგან ძალიან ბევრი კლიენტები იყენებენ ამ IP მისამართს, ისინი ვერ გაარკვევენ საიდან მოდის თქვენი კავშირი. კიდევ ერთი შეკითხვა, რომ თუ HTTPS-ი უკვე შიფრავს მონაცემებს end-to-end დაშიფრვაზე მოკლედ, რაღაცომ არის საჭირო ამ შემთხვევაში VPN-ი. ამას მოგვიანებით უფრო დაწვრილებით განვიხილავთ, მაგრამ HTTPS-ი დაფუძნებულია სერტიფიკატების ეკოსისტემაზე და როგორც ეს თქვით, ამ ეკოსისტემას თავისი სერიოზული ხარვეზები გააჩნია. VPN-ი სწორედ ამ ხარვეზებს აუვლის გვერდს, რადგან მას არ სჭირდება სერტიფიკატების გამცემი ორგანიზაცია. თანაც ორივე მეთოდი ერთდროულად შეიძლება გამოიყენოთ, რაც ინფორმაციის მიმოცვლის დაცვას კიდევ უფრო გააძლიერებს და SSL-ი არ მალავს თქვენ IP მისამართს, ის უბრალოდ შიფრავს მონაცემებს, ანუ მოთვალთვალეს ეცოდინება რა ვებსაიტებთან მუშაობთ, მაგრამ ვერ წაიკითხავს მონაცემებს. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილი კი ამით დასრულებული არის. თუ გაინტერესებს უფრო საინტერესო კონტენტი და გინდა რომ გაგრძელდეს ეს პროექტი, გთხოვ, გამოიწერო არხი და დაალაიქო ვიდეო.